თქვენ უყურებთ დარვიზიას და უსმენთ რადიოს და FM-ს. მოგესალმებით. ეს არის გადაცემა ახალგაზრდული ექცენტები. მე მისი ავტორი და წამყვანი ნოდართაძე გახლავართ. ჯერ კიდევ გვიან არ არის. მოწევა მავნებელია ადამიანის ჯანმრთელობისთვის. ეს სიტყვები ერთიანად ცნობილია როგორც მწეველი, ისევე არამწეველი მოსახლეობისთვის. თუმცა მიუხედავად ამისა, მწეველების რიცხვი საკმაოდ დიდია. დღეს ჩვენ გადაცემაში ვისაუბრებთ თამბაქოს დამოკიდებულების პრობლემაზე. თუ რა მავნე მოქმედებას ახდენს თამბაქო ადამიანის ჯანმრთელობაზე. რა საფრთხის წინაშე არიან პასიური და აქტიური მწეველები. რა იწვევს თამბაქოზე დამოკიდებულებას და როგორ შეიძლება ვებრძოლოთ ამ მავნე ჩვევას. ჩვენ შემოგთავაზებთ გადაცემა ახალგაზრდული აქცენტების ჟურნალისტების მიერ მომზადებულ სიუჟეტს. იმასთან დაკავშირებით, თუ რა მდგომარეობა არის დღეს საქართველოში ამ კუთხით. რა იციან ახალგაზრდებმა თამბაქოს უარყოფითი ზეგავლენის შესახებ და რა საშუალებები არსებობს ამ ჩვევებისაგან თავის დასაღწევად. ხართვარა თამბაქოს აქტიური მომხმარებელი, რა უარყოფითი მხარეები აქვს თამბაქოს დამოკიდებულებას და ასევე ელექტრონული სიგარეტზე რას ფიქრობთ? თამბაქოს მომხმარებელი გახლავართ და რაც შეიძლება ელექტრონულ სიგარეტს, ნუ მე ვთვლი რომ შეიძლება მასაც კონდეს უარყოფითი მხარეები. Ну, საერთოდ გირჩევდით, რომ არც ერთმა მომხმარებელმა ну არ გამოიყენოს არც თამბაქო და არც ელექტრონული სიგარეტი. თამბაქოს მომხმარებელი მე თვითონ არ ვარ, მაგრამ როგორც ვიცი, ჩვენ ქვეყანაშიც ბევრი ადამიანი მოიხმარს მას. რაც შეეხება ცუდ თვისებებს, ну ცუდი არის ფილტვებისთვის და ორგანიზმისთვის ჯანმრთელობისთვის, რა თქმა უნდა, ელექტროსიგარეტზეც გამიგია და ვიცი, რომ ბევრი ადამიანი ამითიც ცდილობს თავის დანებებას და ეფექტი არ ვიცი ნამდვილად როგორი არის, იმიტომ რომ ჩემი ახლობლებიდან ელექტროსიგარეტს არ მოიხმარს არავინ და ამიტომ ვერ ვიტყვი ამაზე ვერაფერს. Ну აქტიური მომხმარებელი ვარ თამბაქოს. ეხა არა სასურველი მოწევა ეხა თავის თავად რა თქმა უნდა, ბევრი ამას ავნებს და პირველში სუნთქვა გიჭირს, ყველა ბევრი რაღაცა მინუსი აქვს რა. და ელექტრონული სიგარეტი უაზრობა. მაგარი უაზრო, ჯობია ისო და ისო ნორმალური მოწიო, რამეს იავონებას მიიღებ და დროს გაიყვან მაინც. ვიყავი მე სიგარეტის მომხმარებელი, ელექტროსიგარეტსაც ეხაც ხმარობ. და ელექტრონული სიგარეტი ჯობია. იმიტომ რომ ერთი ნახევარ წელიწადზე მეტია, რაც ჩვეულებრივი თამბაკო აღარ მომიწევია. და როგორ ფიქრობთ, ანუ რა უარყოფთ გავლენას არ ახდენს ელექტრონული სიგარეტი? ნიავი ჩემი აზრით არა. იმიტომ რომ ყველგან დასაშვებია და ცუდი მხარე რო ქონოდა, მაშინ მეტროში და ავტობუსში აგზავნებდნენ. ჩვეულებრივად შეიძლება მაგის მომხმარება. Ну, сигаретის მომხმარებელი არ ვარ. Ну, ამბობენ რომ კიბოს იწვევსო, ხო, როგორც ვიცი. და ელექტრონულ სიგარეტზეც ვერაფერს ვერ ვიტყვი, არ მომიხმარია არასდროს. პირველ რიგში მომხმარებელი არ ვარ. და ელექტრონულ სიგარეტზე ისვენია რომ ძირთადად იმათთვის არის, ვისაც სურს თავის დანებება სიგარეტზე. და მავნებელ მხარესაც შეეხება გამიგია რომ ისვნებს ფილტვებს და კიბოს გამომწვევი ასევე. თამბაქოს მოხმარება აღიარებულია როგორც მსოფლიოში ნომერი 1 პირველი საზოგადოებრივი ჯანდაცვითი პრობლემა. საქართველოში თამბაქოსთან დაკავშირებით საკმაოდ ცუდი მდგომარეობაა. ევროპის რეგიონში ვართ მეორე ადგილზე რუსეთის შემდეგ თამბაქოს მოხმარების გავრცელების მიხედვით. მწეველია საქართველოს დასრული მოსახლეობის 30.3%, მამაკაც და 55%-ია მწეველი და ქალთა მხოლოდ 5% აღიარებს, რომ იგი ეწევა სიგარეტს. რაც შეეხება ახალგაზრდა თაობაში, ძალიან შემაშფოთებელი ფაქტები გვაქვს აქაც. 2015 წლის ბოლოს ჩავატარეთ კვლევა, რომელიც ეხება 16 წლის ქართველ სტუდენტებში თამბაქოს, ალკოჰოლის და სხვა ნარკოტიკული საშუალებების მოხმარებას, რომელმაც გამოავლინა, რომ საქართველოს 16 წლის მოზარდების 18% არის რეგულარული ამჟამინდელი მწეველი. აქედან გოგონათა 9%-ია მწეველი და ბიჭების 26%, რაც არის საკმაოდ მაღალი ციფრი. გარდა ამისა, დაახლოებით 13-15 წლის ბავშვებშიც თამბაქოს მოხმარება არის საკმაოდ გავრცელებული. თუ კი ამას იმასაც დაურთავთ, რომ ძალიან ბევრი თამბაქოს მოხმარებას იწყებს 9 წლის და უფრო უმცროსი ასაკიდან, ნათელია, რომ ჩვენ სერიოზულად დიდი პრობლემა გვაქვს.
გარდა იმისა, რომ თამბაქოს მოხმარება ძალიან ფართოდ არის გავრცელებული, აქტიური მოხმარება ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, ასევე პასიური მოხმარება. არადა ყველა ადამიანს აქვს უფლება კონდეს ჯანმრთელობისთვის არა მავნე, არა საზიანო გარემო. პასიური მწეველობა იწვევს იგივე დაავადებებს, იგივე გართულებებს, რასაც იწვევს აქტიური მწეველობა. საქართველოში გამოთვლილია, რომ დაახლოებით 11,000 ადამიანი იღუპება ყოველწლიურად თამბაქოს მოხმარებით და 3,000 აქედან არის პასიური მწეველი. პასიური მწეველების 3,000-დან 300 არის პატარა ბავშვი, რომელიც სწორედ რომ იღუპება თამბაქოს პასიური მოწევით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ და ჩვენ შვილებს შეუქმნათ თამბაქოსგან თავისუფალი გარემო. წელს 29 მარტს ჩვენ აღვნიშნავთ დღეს საქართველოს თამბაქოს გარეშე, ყოველ წელს სხვადასხვა თემას ეძღვნება ეს დღე, წელს ეს თემა გახლავთ თამბაქოსგან თავისუფალი გარემო. როგორც იცით, დაავადებათა კონტროლის ცენტრში ფუნქციონირებს თამბაქოს ცხელი ხაზი, სადაც სამწუხაროდ არ არის ის რაოდენობა ადამიანებისა, რომლებიც რეკავენ, რომლებიც სარგებლობენ ამ სერვისით. ერთის მხრივ ეს გამპირობებულია იმით, რომ არ აქცევენ ყურადღებას შესაძლოა იმ მითითებას ამ სატელეფონო ნომრისა, რომელიც როგორც სიგარეტის კოლოფზე არის დატანილი, ასევე იგი უნდა იყოს ყველა იმ ობიექტში, სადაც ხდება თამბაქოს პროდუქტების რეალიზაცია. გარდა ამისა, სამწუხაროდ ცხელი ხაზი არის ფასიანი მობილური ოპერატორებიდან და სამწუხაროდ მხოლოდ 8 საათის განმავლობაში ფუნქციონირებს და სავარაუდოდ რომ იყოს 24 საათიანი ან შედარებით გახანგრძლივდეს დრო და რომ მივაღწიოთ იმას, ჩვენ ამისკენ მივდივართ, რომ იყოს უფასო მობილური ოპერატორებიდანაც და იმედი გვაქვს ეს მობილური ოპერატორები ჩვენს თამხვედრ ნაბიჯებს გადმოდგამენ ჩვენსკენ, ჩვენი ვარაუდით გაიზრდებოდა იმ მომხმარებელთა დამრეკავთა რაოდენობა, რომელსაც რეალურად სურს თამბაქოზე მოხმარებაზე თავის დანებება. დაახლოებით ეს არის 40% მწეველებისა, რომლებსაც უნდათ თავი დაანებონ, მაგრამ არ გამოსცის სხვადასხვა მიზეზების გამო. 2015 წელს მოხდა პირველადი ჯანდაცვის ექიმების გადამზადება თამბაქოზე თავის დანებების მარტივი კონსულტირების საკითხებში. ამჟამად საქართველოში ოპერირებს სხვადასხვა ქსელი, რომელსაც ყავს პირველადი ჯანდაცვის ექიმები და ყველა ამ ქსელში მომზადებული არიან ტრენერები, რომლებიც მოახდენენ თავიანთი თანამშრომლების, თავიანთი კოლეგების შემდგომში მომზადებას. ამიტომ ვისაც გსურთ თამბაქოზე თავის დანებება, გთხოვთ დარეკოთ თამბაქოს ცხელ ხაზზე და მიაკითხოთ პირველადი ჯანდაცვის ექიმებს, ისინი თქვენ ნამდვილად დაგეხმარები. ცხელ ხაზზე დარეკვის შემთხვევაში ეს არის ფსიქოლოგიური დახმარება, ეს არის მოკლე ანამნეზის შეკრება, თუ რა ეტაპზეა თამბაქოს მწეველი, როდის მიიღო მან გადაწყვეტილება, როგორი ტიპის არის ეს გადაწყვეტილება. ამაშიც სხვადასხვა ეტაპებს გადის მწეველი, როდესაც გადაწყვეტავს უკვე თამბაქოზე თავის დანებებას და როდესაც უკვე გადადგამს ამ ნაბიჯს. არის სხვადასხვა ტიპის დამოკიდებულება, არის ფიზიკური დამოკიდებულება, არის სოციალური დამოკიდებულება და ასე შემდეგ. ოპერატორი კონსულტირებას გაუწევს მას და იმის დამიხედვით, თუ რა ეტაპზეა მწეველი, მიმართავს მას პირველადი ჯანდაცვის ექიმთან ვიზიტისთვის. დღემდე ჩვენი გადაცემის სტუმარია პულმონოლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი თამაზ მახლაკელიძე. მოგესალმებით ბატონ თამაზ, პირველში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ პასუხობთ გადაცემა ახლაგაზრდული აქცენტების კითხვებს. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. მეტად მიხარია, რომ ესეთ ახალგაზრდულ გადაცემაში და ისეთ აქტუალურ თემაზე, როგორც არის თამბაქოს მოწევა, ღებულობ მონაწილეობას. პირველში მაინტერესებს, ზოგადად რა სიტუაცია არის დღეს საქართველოში მწეველთა კუთხით, ამაზე როგორ საუბრობთ? Ну, საქართველოში წელთან კუთხი დროიტყან ესეთი ბევრი კვლევები არ არის ჩატარებული, მაგრამ რომელი კვლევებიც არის ჩატარებული ეს უახლოეს პერიოდში დროიტყან ბოლო 5 წლის მანძილზე, განსაკუთრებით აღნიშნავდი ასაკს ჩატარებული
კლუბისა, სადაც ჩატარდა იმ პოპულაცია, შეიძლება სტუდენტები იყვნენ, როგორც სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის, ასევე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები და ამ კვლევამ აჩვენა, რომ დაახლოებით ბიჭების 45% ეწევა, პრაქტიკულად 60-80% გასინჯული აქვს თამბაქო და მოუწევია, ხოლო გოგონების 25%, 22%. და სხვა სტატისტიკური მონაცემით უკვე ამასთან დაკავშირებით? ამასთან დაკავშირებით ზოგადი სტატისტიკური მონაცემების საქართველოს საქართველოში არსებული რამდენიმე კვლევა არის, სადაც დაახლოებით ეს მონაცემები ერთმანეთს ემთხვევა. მაინტერესებს, რაზე მოქმედებას ახდენს თამბაქო ადამიანის ორგანიზმზე, ამაზე როგორ საუბრობთ? მეოცე საუკუნე საერთოდ აღინიშნა იმ კუთხით წავიდა იმ დომინანტით, ეს არის თამბაქოს წევის შედეგად განვითარებული დაავადებები, მათი გართულებები და ამიტომ ვიტყოდი, ეს არამარტო სასუნთქ სისტემის, რატომღაც გონია, რომ თამბაქოს როეწე მოქმედებს ძირითად სასუნთქ სისტემის დაავადებებზე. ის მოქმედებს არამარტო სასუნთქი სისტემის დაავადებებზე, არამედ ის მოქმედებს გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებებზე. ის იწვევს სიმსივნურ დაავადებებს მთელი ორგანოებში. ის მოქმედებს ასევე თირკმლის ფუნქციონირებაზე, ღვიძლის ფუნქციონირებაზე, იმპოტენციას იწვევს, მით უმეტეს. ანუ ასაც თუ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში, რისკ ჯგუფს შეიძლება შეხვდეთ? პრაქტიკულად თამბაქოს მოწევა უკვე რისკი არის. რისკის ჯგუფი, ესე იგი, არ აქვს მნიშვნელობა ძველგაზრდა არის თუ ახალგაზრდა არის. ის ხშირად აგერ ლექციაზე ვიძახი ხოლმე, როდესაც ახალგაზრდებთან მაგ შეხვედრა, რომ არიცით მე იგივე 16-17 წლის მოზარდ მარიცის, რაელის მას 15 წლის მერე, 20 წლის მერე, როდესაც უკვე ეს 20 წლის მერე ბრუნდებიან ეს წეველი პაციენტები და მოდიან. ანუ ეს არის განსაზღვრული, ესე ვთქვა, დრო ამაზე. განსაზღვრული დრო არის, იმიტომ რომ არის ესეთი უმძიმესი დაავადება, როგორც არის ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება. ეს არის მესამე ადგილზე არის ჯერჯერობით ამ ეტაპზე სიკვდილიანობით, ანუ ლეტალობით მსოფლიოში. და ეს დაავადება იმ მხრივ არის ვერაგი და პათოგენური, რომ ეგრევე არ იწყება დაავადება მწვავე მისი გამოხატულება. ის ქრონიზაციას განიცდის და სანამ აი პირველი მწეველი, როდესაც ეწევა ახალგაზრდა და შემდეგ განვითარდება ეს დაავადება, რაღაც გარკვეული პერიოდი გადის, 10-15 წელიწადი, სადღაც 30-35 წლის ასაკში, ის უკვე რომ მოდის ჩოლებრივ ფიზიკურ დატვირთვაზე, ეწყება ქოშინი, ჰაერის უკმარისობა, ვერ ასრულებს ის ყოველდღიურ იმ დატვირთვებს, რომელიც მას შეეძლო ადრე გაეკეთებინა და მოდის უკვე შენთან ექიმთან მიდის იმ თვალსაზრისით, რომ თითოეული ოდნავი დატვირთვა, დაძაბვა მასში იწვევს ჰაერის უკმარისობას, ქოშის. ჩვენ რო ანუ ეს ამ შემთხვევაში უნდა მიხვდეს ადამიანი, რომ უნდა მივიდეს ექიმთან? უნდა მივიდეს ექიმთან, იმიტომ რომ შესაძლოა სიმპტომები, სიმპტომები რა არის? ხველა, ნახველი და ბოლოს ეს ქოშინი არის და თუმცა წავლებს თამაქოს წავლებში რაღაცნაირად მიაჩნიათ, რომ ესე იგი როა ხველებს ეს თავისთავად კანონზომიერი არის, იმიტომ თამაქოს ეწევა და იწვევს. ნახველი გაუჩნდა, ესეც თითქოს კანონზომიერი და ნორმალურია, ესეც უნდა იყოს, მაგრამ აი როდესაც ეწყება ქოშინი, როდესაც თავის თანატოლებთან შედარებით, თქვათ, სიტყვაზე ვიძახი, გაივლის, ადრე თუ მესამე სართულზე ადიოდა, ძალიან სწრაფად არიღლებოდა, ეხლა მესამე სართულზე ასვლას უნდება ორჯერ გაჩერებას, რომ შეისუნთქოს. ეს უკვე 25 წლის ასაკში. ანუ რა მაინტერესებს? მაინტერესებს ესეთი რამ, მაგალითად ეწევა ადამიანი ამ შემთხვევაში პრევენციის ზომებს რას უნდა მიმართოს, რომ თავიდან იყოს დაავადება აცილებული, ერთი ის გასაგებია, რომ უნდა თავიდან იყოს თამაქოს მოწევას. თუმცა სხვა რაიმე არსებობს ამ შემთხვევაში. თამაქოს წევის მაგალითად სუფთა აერიან ესე შემდეგ თუ შეიძლება. თუ სუფთა, რა თქმა უნდა, ჯანსაღი ცხოვრების წესი, ეს არის ფიზიკური დატვირთების სუფთა აერზე ყოფნა და თავარი პრევენცია, ეს არის თვითონ თამბაქოსადმი თავის დანებება. მე ახლა ერთ მაგალითს მოგიყვანთ. თუ გავხსოთ მალბოროს რეკლამაზე გამოხატული იყო კოვბოი, რომელიც ეწეოდა მალბოროს, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ის ნამდვილი მსახიობი იყო ესა
მას დაემართა ფილტვის სიმსივნე, ვინც ეწეოდა რეკლამას ამ თამბაქოსი და ბოლო ხუთი წელი მან თავი დაანება თამბაქოს მოწევას და თავის ცხოვრება მიზნად დაისახა თამბაქოს წინააღმდეგ ბრძოლა და ის გამოდიოდა ლექციებით, რაც კი თანხა ჰქონდა ქველმოქმედებას ეწეოდა და იმ პროგრამებს აფინანსებდა, რომელიც ანტისმოკიკური პროგრამები. ვიც დამაინტერესებს ზოგადად თამბაქოს მოწევის მიზეზი შეიძლება გახდეს თუნდაც ადრეულ ასაკში ახალგაზრდებში. ცნობის მოყარეობა, ალბათ ახალგაზრდები გონიათ რომ თამბაქოს რო ეწევიან, ცნობის მოყარეობა თუ რა არის, ერთ-ერთი მომენტი არის. მეორე მომენტი არის, რომ ფილმებში უყურებენ ოჯახში, თქვათ მამა ეწევა მიმბაძველობა, მათ ხვარიციან თუ რა მავნე ჩევას იწყებენ, მავნე ჩევას შეძენას, მავნე ჩევის შეძენას და ამიტომ მე ფიქრობ რომ და ერთმანეთის მიმართ აი თუ თამბაქოს ვეწევი, სიგარეტს ვეწევი, მე უფრო მაგარი ბიჭი ვარ ჭყალებში, ვიდრე ის, ვინც არ ეწევა. გასაგებია, თუმცა არსებობს ისეთი ახალგაზრდები, რომელსაც მაგალითად სურს მოწვა, იმიტომ რომ მოსწონს ეს ერთია გასაგები, მაგრამ არსებობს მეორე, ესე რომ ვთქვათ, კატეგორია, რომელსაც სჭირდება, ესე რომ ვთქვათ, ნიკოტინი, იმიტომ რომ არის დამოკიდებული ნიკოტინზე. ამ შემთხვევაში როგორ მომეკითხა? Ну, ნიკოტინი ეს ისეთი მესამე ადგილზეა ნარკოტიკებს, ნარკოდამოკიდებულებას დამოკიდებულების და მიხედვით. პირველ ადგილზე ვთქვათ გეროინი, კრეკი და მესამეზე ნიკოტინი. ნიკოტინი დამოკიდებულება საკმაოდ ძლავრია, ძლიერი არის. ამ ნიკოტინ. ან როგორ უნდა მიხვდეს მაგალითად ახალგაზრდა იმას, რომ არის ნიკოტინზე დამოკიდებული თუ უბრალოდ ჩვევა არის სიგარეტის მოწევა? ნიკოტინ დამოკიდებულებას იგი მას მუდმივად უჩდება მოთხოვნა, რომ მოწევს, ხელები უკანკალებს, სიგარეტს რომ მოწევს წყნარდება და ისიგი როიტყვიან თავის ჩოლ ფორმას იძენს. დიახ, ამით რა მაინტერესებს ზოგადად იგივე ესე ვთქვათ სიმპტომები შეუძლია გამოიწვიოს ჩვევამ? ჩვევა და ჩვევა ანუ არა ნიკოტინზე დამოკიდებულება, სიგარეტის მოწევის ჩვევა. ნიკოტინი დამოკიდებულება, ეს არის იგივე ნარკოდამოკიდებულება არის. ასე მოს ჩვევა არ არის, ეს ჩვევა გადადის მეორე დამოკიდებულებაში. გასაგებია, უბრალოდ მე გულისხმობ იმას, რომ მაგალითად ბევრი ამბობს ესეთ რამეს, რომ მაგალითად როდესაც დაუნებს სიგარეტის მოწევას თავი, შემდეგ მიჩნდება მიზნობა, რომ აი მაგალითად თუნდაც ხელში უნდა მიჭიროს რაღაც ამ შემთხვევაში, რომ აი სიგარეტის ჩვევა, რა თქმა უნდა, ჩვევაც აიღოს, შეუძლია აიღოს კრიალოსანი და დაიჭიროს და მაშინ თუ ეხმარება და მას ესე გონია, თუნდაც ანალოგიური მზენს უმზირას მიირთმევენ ამ დროს და ესეთ ჩვევებზე გესაუბრებით, რომ მაგალითად დაანება შემდეგ სიგარეტის მოწევას. ესე იგი რაღაც დომი, რაღაც ყურადღება გადაიტანოს სხვა რაღაცაზე, რომ დაავიწყდეს იმას. მზენს უზირის. ანუ ეს ამდენად შველის, ეს მაინტერესებს, თუ უბრალოდ ჩვევა არის და ამ შემთხვევაში ჩვევა არის და ამასაც რა თქმა უნდა გაივლის, მაგრამ თავია რომ აი ეს დამოკიდებულება რო არის, ეს დამოკიდებულება გადალახოს. არის ესეთი ზოგადად გავრცელებული აზრი, რომ სიგარეტზე ერთბაშა თავის დანებება არ შეიძლება. უნდა თანდათანობით უნდა დაანებოს, მაგრამ ეს არის ლეგენდა არის. არასო თუ გადაწყვიტე, ფსიქოლოგიურად მოემზადე, мотиваცია გაგიჩნდა, ეგრევე ერთბაშად უნდა დაანებოთ. დიახ, არსებობს ესეთი მოსაზრებაც, რომ მაგალითად სიგარეტის მოწევა შესაძლებელი არის, მაგალითად დღეში ერთი და ეს კარგიც კი არის ჯანმრთელობისთვის. ეს რამდენად სწორი არის მითია თუ რეალობა? რა თქმა უნდა, მითია. ეს სიგარეტის მოწევა არანაირად კარგია, ვთქვათ. სიგარეტი, რა თქმა უნდა, თამბაქო შემოვიდა ამერიკიდან, ხო? ეს კოლუმბა, როდესაც აღმოჩინა ამერიკა და იქ ერთ-ერთ კონძულზე იყო, მაგ დაინახა იქ ინდიელები, რომელიც ეწოდნენ თამბაქოს. მერე შემდგომ შემოიტანეს ევროპაში და ევროპაში თამბაქოს მოწევა დასაწყისში ითვლებოდა კარტონად და თითქოს შაკიქს, თავის ტკივილს და ესეთ თელიკ დაავადებებს კურნავდა. თვითონ დედოფალი ეკატერინე მედიჩი, რომელიც ყნოსავდა თამბაქოს, შაკიქი ჰქონდა და აი თამბაქოს ყნოსვით ეძლეოდა შვება.
მაგრამ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი იყო მითი. ან ზუსტად მაგაზე მაინტერესებდა, ანუ სიგარის მოწევას თუ შეუძლია რაიმე დადებითიც მოიტანოს ადამიანის ორგანიზმში, ასე რომ თქვა არანაირი. არანაირად, შემდეგ კატეგორიულად თქვა რომ არა. ანუ სულ თქვის რეცეპტორებსაც არ აღძნებს ამ შემთხვევაში, თუ მაგალითად ერთი მოწევა ადამიანმა დღეში. არც ერთი მოწევა, არც ორი მოწევა, ერთი მოწევა შემდეგ გადადის ორზე. Ну, ხო არიან ხოლმე არის ეგეთი მითიც რომ იცით რა არის, მე ვეწევი წვრილ სიგარეტს. დამნიშნულებაა, წვრილი სიგარეტი თუ მსხვილი სიგარეტი არის ის კვამლი, რომელსაც შეისუნთქავს წვრილი სიგარეტიდანაც გამოდის და მსხვილიდანაც და იგივე მამლი ნივთიერებებს და იმ თავისუფალ რადიკალებს შეიცავს, რომელიც აზიანებს ორგანიზმს. გასაგები, ასე რომ მაინტერესებს მაგალითად ნიკოტინის შემცველებზე რო ვისაუბროთ, ან თუნდაც ელექტროსიგარეტზე, ან თუნდაც არ ვახსენებ წამლის ახალს, წამლების არსებობს, რომელიც შეიცავს ნიკოტინს. არის ნიკოტინის შემცველი წამლები არის, ნუ სხვადასხვა ჩამპიქსი, ნიკორეტი და ასე შემდეგ, პლასტირები და კлауზე დასაწებებელი საღეჭი. რამდენად არის ეს მისაღები? ჩანაცვლებით თერაპია არის, ჩანაცვლებითი თერაპია. რომელიც საერთოდ ნიკოტინის თავის დანებებაზე არის სპეციალური კურსი არის, რომელთაც მან და ჯერ ერთი პირველ რიგში ეს არის ფაგერსტრომის კითხვარი არის, რომლის მიხედვითაც გინდება რამდენად დამოკიდებული არის ესა თუ ის მომხმარებელი თამბაქოზე. შემდგომ ამ დადგენის ამ კითხვის შემდეგ თუ რამდენად დამოკიდებული არის, შემდეგ დგება რამდენად მოტივირებული არის და რა თავის დანებება რამდენად უნდა. ამიტომ ეს მოიცავს თეორიკ რაღაც განყოფილებს, ეს არის ფსიქოემოციონალური, ეს არის თავის დანებების აი ფსიქოლოგიური მომენტები და საუბრები, ეს კოოპერაცია ექიმსა და პაციენტ შორის, ეს პატარა ჯგუფების შექმნა, სადაც საგანმანათლებლო საუბრების ჩატარება თამბაქოს მავნეობაზე, ის კითხვის შედგენა, რომლის მიხედვითაც ის უფრო მოტივირებული ხდება. Ну, ამ შემთხვევაში თქვათ, რომ მოტივირებული არის. მოტივირებული არის, ახლა მოტივირებული არის ელექტროსიგარეტი დაიხმარება თუ არა. ელექტროსიგარეტი ახლა საერთოდ როგორც გითხარით მეოცე საუკუნე, ეს საუკუნეა ხასიათდება იმ დაავადებების სიხშირით, რომელიც თამბაქოს მოწევასთან არის დაკავშირებული. განსაკუთრებით აი მეოცე საუკუნის ბოლოს, 21 საუკუნის დასაწყისში ძალიან მოდაში, ესე ითქვას, შემოვიდა ეგრეთ წოდებული ცნება ელექტრონული სიგარეტებისა. ელექტრონული სიგარეტები თითქოს ესეთი ცრუ მე ვიტყოდი რწმენა არის ხალხში, რომ ის ნაკლებ მავნე არის და პრაქტიკულად არ შეიცავს იმ მავნე ნივთიერებებს, რომელიც არის თამბაქოს მოხმარების დროს. რა სხვაობა არის თამბაქოს მოხმარებასა და ელექტრონული სიგარეტის მოხმარება შორის? თამბაქოს მოხმარების დროს ჩვენ უფრო წვითი პროდუქციას ვღებულობთ, ესე იგი დაახლოებით ის მუგუზალი, რომელიც სიგარეტის სიგარეტში არის 900 გრადუსიანი ტემპერატურა არის აი იმ მუგუზალში, გადადგა რამხელა სიმაღლე და გამოიყოფა კვამლი. ხოლო ელექტრონულ სიგარეტში ის წვის პროდუქტი არ არის, ის კვამლი არ გამოიყოფება, მაგრამ ცხელდება თამბაქო, ნიკოტინის ცხელდება და პირდაპირ ნიკოტინი შედის. ნიკოტინი პირდაპირ შედის, ესე იგი არა კვამლის სახით, ესეთნაირად, არამედ აეროზოლის სახით. ესე იგი გამაფქვევლები არის, რომელთაც ესე იგი ხმა შესუნთქვის დროს, რა თქმა უნდა, ის მოიცავს რაღაც გარკვეულ ძალას შესუნთქვის დროს. და ეს ნიკოტინი, ესე იგი აეროზოლის სახით ამ გამოფქვევლში ხვდება და ეს შემდეგ ეს გამოფქვეველი შესუნთქვის გამოფქვევლი და შესუნთქვის შემდეგ ხვდება. ანუ ეს უფრო მავნე არის, ანუ იმიტომ იქ წვარის, აქ არა წვარი, მაგრამ გაცხელება აქაც ხდება. და უფრო მავნე არის ამ შემთხვევაში? რა თქმა უნდა, ისეთივე მავნე არის როგორც თამბაქოს მოწევა. აა, რომელი უფრო მავნე ამაზე როგორც ვთქვით, ანუ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია კატეგორიულად ერთ მნიშვნელოვნად იძახის, რომ ელექტრონული სიგარეტი არის მავნე.
გასაგებია ელექტრონული სიგარეტზე ამ დროულად მაინტერესებს, თუნდაც წამლებზე როგორ საუბრობთ, ნიკოტინის შემცველ წამლებზე, რომელსაც იღებს. ესე ვთქვათ, ახალგაზრდა პირობითად და ეს რამდენად შველის და რამდენად ესე ვთქვათ, სახიფათო არის. ნუ ჩანაცვლა ჩანაცვლებითი თერაპია, ჩანაცვლებითი თერაპია, რომელიც მცირე რაოდენობით ნიკოტინს შეიცავს. ელექტრონულ სიგარეტშიც ასევე არის მცირე რაოდენობით, მაგრამ აი მე მოიყვან კვლევების შედეგებს, რომელიც 2007 წლის აგვისტოდან 2013 წლის სექტემბრამდე ჩატარდა. ძირითადად ეს მონაცემები არის ინგლისურ ენოვანი სოლიდური კვლევები ჩატარებული და სადაც მოყვანილი არის აი აეროზოლის შემადგენლობა, რომელსაც შეისუნთქავს ელექტრონულ სიგარეტში. აკაც ელექტრონულ სიგარეტში ნიკოტინის გარეშე არ არსებობს. ცირი რაოდენობით ყოველთვის არის და თან იქ სტანდარტიზაცია არ ხდება. შეიძლება ეწეროს, რომ აქ ნიკოტინის რაოდენობა თქვათ არის ეს ამდენი და ამდენი, მაგრამ ფაქტურად ამ კვლევებმა დაადასტურა, რომ არ არის ის რაოდენობა ნიკოტინისა, რომელიც მასზე აწერია. უხშირესად ის უფრო მეტი რაოდენობის არის ნიკოტინი და არა დოზირებულად ხდება და ანუ პრობლემები იმაში დაწერეს, რომ არ არის ის დოზირება, რომელიც არის. იმიტომ შენ თვითონ თხევადია ნიკოტინს ასხამ და შეიძლება უფრო მეტიც მოგივიდეს, ვიდრე მაგალითად. ან მაგალითად რო ვისაუბროთ, თუნდაც იღებენ ძალკე ისეთ ნიკოტინს, შემდეგ შეიძლება სიგარეტის მოწიოს და ესე რომ ვთქვათ, ორ მაგადა იყოს ნიკოტინი. ორ მაგადა თან თვითონ რო ასხამს ელექტრონულ სიგარეტში, აქაც ნიკოტინი არის, არასაუბრს ნიკოტინი რო არის. და გასაგები ამდროულად მაინტერესებს მაგალითად დაანება ახალგაზრდა სიგარეტის მოწევას თავი ამდენი ხანი უნდა გავიდეს მის შემდეგ, რომ მაგალითად ფილტვები თუნდაც გასუფთავდეს. ან აუწყობს თავნა დანებებულად სიგარეტისა დაახლოებით ეს არის 6 თვე. 6 თვის განმავლობაში 6 თვის შემდეგ თუ არ ეწევა, ითვლება რომ მან სიგარეტის დანება. სადღაც ორ კვირაში აი ეს მომენტები რო არის აბსტინენციის, რომ აი გავსუქტები, ბევრს ჭამ, სიგარეტი არ მასუქებს. ეგეც ზღაპარი არის, იმიტომ რომ მოთხოვნილება აქვს, ეს პირველი ორი კვირა არის, როდესაც უნდება კლავ ეს სიგარეტი, მაგრამ თუ ეს ორი კვირაც გადალახა, იქ შემდგომ ჩვეულებრივად. და გასაგებია დაამდროულოთ, რაიმე ხერხები თუ არსებობს იმისთვის, რომ ფილტვები მაგალითად უფრო სწრაფად გასუფთავდეს ამ შემთხვევაში. ხერხები არა, დაიწყოს დანება სიგარეტის. ახალგაზრდაობა დაიწყოს რა, ჩასაღი ცხოვრების წესი, სუფთა ხარზე სიარული, ვარჯიში, ჩქარი სიარული, კვირაში ორჯერ მაინც ამ სიგარეტს თავის დანერვა თავის თავად თქვით და აქ ალბათ შეიძლება კითხვას დამისვათ, რომ ეს არის აქტიური მწერლები და რა უყოთ, ვინ არიან პასიური მწერლები? პასიური მწერლები არის, თქვა, ჩემ გვერდზე ეწევა, მე არ ვეწევი და მე ვარ პასიური მწერლი, იმიტომ რომ ამონა სუნთქე ამონა ბულკ ხაერში ისეთივე რაოდენობით არის ეს მავნე ნივთიერებები, რომელიც მე ყამლის სახით შევისუნთქე და ამიტომ მე გვერდზე ვარ და მე შევისუნთქა ამას. აი პასიური წევის შედეგად ყოველ წელიწადს სოფიოში კვდება 600,000 ადამიანი, ხოლო ბოლო სიგარეტის წევის შედეგად ყოველწლიურად 5-დან 6 მილიონამდე სიგარეტის წევის შედეგად გამოწეული დაავადებებით სიმპტომები არის 5-6 მილიონი. ანუ ამ შემთხვევაში პასიურ მწერლებზე რო ვისაუბროთ, ნიკოტინი შედის მაინც მისაღებში, ანუ ამჯერად ფილტვებში შედის, იმიტომ რომ რო შედიხარ იმოთაში, სადაც მწერლები არიან, ხო სუნთქავენ გამონაბულ ხაერს და იგივე რაოდენობით შედის ეს მავნე ნივთიერებები, როგორც ჩვეულებრივი მოწმე. და გასაგებია, რამდენად საჭირო არის საზოგადოების ინფორმირება ამ ყოველივეზე? აუცილებლად, მე მგონია ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითს. იქ ძალიან ფართო კამპანია არის ანტი სმოკინგური, ესე იგი თამბაქოს საწინააღმდეგო კამპანიისა და რომელიც დაიწყეს უკვე 10 წელიწადია და მან რეალური შედეგები გამოიღო. ხო რომ ნახოთ, ეს 10 წლის წინ დადებული შედეგები ლეტალობისა, გულსის, ანუ სიკვდილიანობისა, გულსისახვთა სისტემის დაავადებისა, რესპირატორული სისტემის დაავადებებისა, სასუნთქი, ანუ სასუნთქი სისტემის დაავადებებისა, გულსისახვთა სისტემის დაავადებების შემცირდა მკვეთრად. ანუ პასიურ მწერლებზე და შეგვიძლია ვისაუბროთ ამ კუთხით, რომ იქაც ვაწყდებით ანალოგიურ პრობლემებს, რომელსაც ვაწყდებით ჩვეულებრივად ვინც ეწევა სიგარეტს. აუცილებლად სიმსინეების რისკი, რომ სიმსინეები სიმსინე გაუჩნდეს, ანუ კიბო
მწველებს არის ორჯერ სამჯერ უფრო მეტი ვიდრე არამწველებში. ასევე გულში დახვდა სისტემის დაავადებები. მე მოგიყვანთ ისევ სტატისტიკას, რომ თამბაქოს დანებება გაჩნია ადრეულ ასაკში. თქვათ 29-35 წლამდე ასაკის 6-ჯერ, 7-ჯერ ახანგრძლივებს 6 ცხრა არა, უფრო 9 წლით ახანგრძლივებს სიცოცხლის ხანგრძლივი. ბატონო თამას, ამდროულად მაინტერესებს, აი მაგალითად 30 წლის და ესე შემდეგ წლოვნებას თუ აქვს მნიშვნელობა და სიცოცხლეს მატებს თუ არა სიგარეტის დანებება ადამიანს. კი, ძალიან კარგი კითხვა არის. მადლობა ესეთი კითხვისათვის, რომ მართლაც აი კლოებით არის დადასტურებული ეს თან ესეთი კლოებით, რომელიც მტკიცებულების კატეგორიით არის გამყარებული, რომ სიგარეტისადმი თავის დანებება 30 წლის ასაკში, თქვათ, 9 წლით ახანგრძლივებს სიცოცხლის ხანგრძლივობას. 40-დან 50 წლის ასაკში ახანგრძლივებს, თქვათ, 6 წლის. 60 წლის ასაკში 55-დან 65 წლამდე ან 60 წლის ასაკში, სადაც 3 წლით ხოლო 65 წლის ზემოთ უკვე 1 წლით, მაგრამ ამიტომ ხო ხედავთ, რაც უფრო ადრე თავს დაავანებებს სიგარეტის მოწევას, მით უფრო ხანგრძლივი არის. ანუ ერთად უნდა უთხრათ არა მოწევას, ხო? რა თქმა უნდა, ერთად აი სიგარეტს უნდა ერთ მნიშვნელოვნად უნდა უთხრათ არა. უბრალოდ გეტყვით, რომ მეოცე საუკუნეში სიგარეტის წევის შედეგად გამოწვეული დაავადების სიკვდილიანობა იყო 100 მილიონი ადამიანი გარდაიცვალა. აბერტ მითხარით, რომელი მსოფლიო მიიყო, რომ 100 მილიონი ადამიანი გარდაცვლილიყო, ხო? და თუ ესეთი ტენდენციები და ტემპები წავა, სადღაც სიძახენ 31 საუკუნის ბოლოს თუ ესე გაგრძელდა, 1 მილიარდი ადამიანი გარდაიცვლება თამბაქოს მიწაზე. გასაგებია. ეხლა ზოგადად მაინტერესებს, ასგვირჩევთ ახალგაზრდებს წარმატების მისაღწევად. წარმატების მისაღწევად პირველ რიგში მონდომება და мотиваცია. ესე იგი, უნდა იცოდე, რომ უნდა თავი დაანებოს სიგარეტს, იმიტომ რომ იყო ესეთ იმას მოიყვან ფრიტობ ნანსენი, ცნობილი ნორვეგიელი მოგზაური, რომელმაც მარტო გადალახა გრენლანდია, ფეხტეს ჯერ კიდე 1100 წელს და იმდენად პოპულარული იყო ნორვეგიაში, რომ მეფე რო გარდაიცვალა, თქო შენ იყავი მეფე, მაგრამ მან უარი თქვა, იმიტომ რომ მე ღმერთის არ წამსო და ამიტომ უარი განაცხადა და მას აქ ესეთი გამონათქვამი, რომ ადამიანი ჯანმრთელობა ჭირდება ჯერ თავისთვის და შემდეგ თავისი ახლობლებისთვის. ამიტომ ჯანმრთელი ცხოვრების წესი, ეს თამბაქოს სადმი, თამბაქოს უარი, ალკოგოლს უარი მე ვიძახი ნორმალურად, თორე ხლა რაღაც გარკვეული მცირე დოზით ზომიერად, რა თქმა უნდა, ალკოგოლის მიღებაც შეიძლება და ესეთი, მე თვითონ ჩვენი ტრადიციები არის, ქართული ტრადიციები და კი, მაგრამ მე ვიძახი აქ უზომოდ და ზედმეტად. მე ვიძახი აქ ზომიერების ფარგლებში უარის თქმა, ნარკოტიკებზე უარის თქმა. ეს ამ ჯანსაღი ცხოვრების წესი. ჯანსაღი და ვიცხოვროთ ახალგაზრდებზე. ვარჯიში, სუფთა ჰაერზე ყოფნა, კვირაში ორჯერ ან სამჯერ მაინც 35-40 წუთი ჩქარი ტემპით სიარული. ეს ყველა გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ პასუხობდით გადაცემა ახალგაზრდული აქცენტების კითხვებს. მადლობა თქვენ, რომ მომიწვია და ყოველთვის ზათვარ თქვენთან ერთად. მადლობთ. კაიო მონაწილეობა გადაცემაში. თქვენ უყურებთ სტარვიზიას და უსმენთ რადიო სტარ-ფმს. ეს არის გადაცემა ახალგაზრდული აქცენტები. დღეს ჩვენ გადაცემაში გვეყოლება სტუმრები, ევროპის ახალგაზრდული პარლამენტის წარმომადგენლები. დია სურვაშვილი და დათურო ბაქიძე, მოგესალმებით. გამარჯობა. პირველ რიგში დია მაინტერესებს, მექნება ესეთი კითხვა, ზოგადად რას გულისხმობს ევროპის ახალგაზრდული პარლამენტი, ამაზე როგორ საუბრობთ და რა არის თქვენი მთავარი მიზანი საქართველოში? მადლობა. ევროპის ახალგაზრდული პარლამენტი საქართველოში 2008 წლიდან არის და ჩვენი მიზანი არის ახალგაზრდებს გავეცნოთ ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიცაც განიხილავენ თვითონ ევროპის პარლამენტის ხდომებზე, განვითაროთ მათ ძალიან მნიშვნელოვანი უნარჩვევები, რასაც იძენენ ამ სესიების განმავლობაში და ასევე ძალიან დიდ ცოდნასაც აგროვებენ, იმიტომ რომ საკმაოდ მნიშვნელოვან საკითხებზე უწევთ მუშაობა. და ფაქტობრივად ძალიან დიდ გამოცდილებას იღებ. ანუ რამდენი ხანია ეს ორგანიზაცია არსებობს საქართველოში? 2008 წლიდან აქტიურად და ზოგადად ვინც უკვე მიიღო აღნიშნული ორგანიზაციის საქმიანობის შემოწმება, გაუთ კიდევ შეხება ამ ადამიანებთან და ის გამოცდილება გამოადგა თუ არა შემდგომში ამაზედაც რომ ესაუბრო. კი, გვაქვს სხვათაშორის ძალიან ბევრი ჩვენი წევრი დღეს სწავლობს ევროპის და ამერიკის წამყვან უნივერსიტეტებში, რომლებიც ამბობენ რომ ძალიან გამოადგათ ის ცოდნა და
უნარჩვები რაც შეიძლება ევროპის პარლამენტში, ისინი შემდეგ თავიანთ ქვეყნებში, ვინც ევროპაში არის, იღებენ სესიებში მონაწილეობას და ჩვენ, რა თქმა უნდა, გვიზიარებენ თავიანთ გამოცდილებასა და ცოდნას. და თქვენ და რა ინტერესებს ევროპის ახალგაზრდული პარლამენტი, მთავარი მიზანი უკვე გავიგეთ დიასგან, რას ახორციელებს საქართველოში, ამაზე როგორ ისაუბროთ, რა პროექტები გაქვთ კონკრეტულად საქართველოში? დიახ, საქართველოში წლების განმავლობაში ტარდება ხოლმე სხვადასხვა სახის სესიები, ეს არის თუნდაც სკოლის სესიები, საუნივერსიტეტო სესიები, ასევე რეგიონალური სახის სესიები, რომლის წარმომადგენლები მაგალითად ვართ ახლა ამჟამად მე და დეა. და ანუ რეგიონებში თუნდაც ქალაქებში როგორც არის ბათუმი, თელავი, რუსთავი, ზუგდიდი, ოზურგეთი, ხაშური, ასეთ ქალაქებში გორშიც იყო სესია. და ანუ ამის ძირითად მიზანი არის რომ არ მხოლოდ თბილისის და დედაქალაქის ბავშვებს, არამედ სხვადასხვა რეგიონში მყოფ ბავშვებს, რომლებსაც აქვთ ეს ინტერესი განივითაროთ ეს კეთკული აზროვნება და ევროპა. ანუ კონკრეტულად ჩადი ხართ რეგიონებში? დიახ, ყოველთვის ჩავდივართ ხოლმე რეგიონებში. და რა სახის ღონისძიებებს აწყობთ? იგივე სახის ღონისძიებები რაც აქტარდება, ანუ სესიები 3-4 დღის განმავლობაში, რომლის დროსაც მიმდინარეობს საკომიტეტო მუშაობები, შემდეგ ისინი წერენ რეზოლუციას, გაქვთ ხოლმე გენერალურ ასამბლეაზე და მიდის ამ რეზოლუციებზე და პრობლემებზე შემდეგ განხილოს ხდომა და დებატები. გასაგებია. დია, მაინტერესებს ამაზე რო ვისაუბროთ, როგორც მე ვიცი, ინგლისურ ენაზე ტარდება სესიები. რეგიონებში დაც ინგლისურ ენაზე ატარებთ და ზოგადად საქართველოში? დია, საერთოდ სესიები მუდმივად არის ინგლისურ ენაზე, რაც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ 3 დღის განმავლობაში მთლიანად გიწევს ინგლისურ ენაზე მუშაობა და ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, ისეთი მნიშვნელოვანი საკითხებს ეხება ინგლისურ ენაზე, რომ ანუ ძალიან ივითარებ შენ აი უფრო კონკრეტულად როგორ საუბროთ იმაზე, რას გულისხმობს ეს სესიები და რა ცოდნას ინვითარებენ ესე რომ ვთქვათ ახალგაზრდები? დიახ, ანუ სესიები ძლება 3-4 დღის განმავლობაში, ჯერ არის საკომიტეტო მუშაობები, როდესაც მუშაობენ პრობლემებზე, რომლებიც დღეს აქტუალურად დგას ევროპის ქვეყნებში, მაგალითად ეკონომიკის კომიტეტი მუშაობს ეკონომიკურ საკითხებზე, ასევე სხვადასხვა კომიტეტები განიხლავენ. აი კონკრეტულად სიტყვაზე, შეიმუშავოს გარკვეული პროექტი, შემდეგ რა ხდება? შემდეგ უკვე ეს პროექტი გაქვთ გენერალურ ასამბლეაზე, სადაც წარუდგენენ უკვე სხვა კომიტეტებს, გააცნობენ თავიანთ რეზოლუციას და შემდეგ უკვე აძლევენ ხმებს, რეზოლუცია ან გადის ან ჩავარდება, მაგრამ ამ დროს ხდება დებატების რეჟიმი, კითხვები და ძალიან ბევრ სხვადასხვა მოჩვენებაა. გასაგებია. და თუ მაინტერესებს კონკრეტულად პროექტი შეიმუშავეთ, მიიღო პროექტმა ხმები, ამის შემდეგ რა ხდება? კონკრეტულად როგორ საუბრობთ იმაზე, გარკვეული პროექტი არის, შემდეგ რა ხდება? ისადმე იგზავნება თუ არა? დიახ, ანუ ყოველი სესიის დასრულების შემდეგ ევროპის ახალგაზრდული პარლამენტის წარმომადგენლები ყოველთვის აკვირდებიან ხოლმე გამორჩეულ დელეგატებს და შემდეგ ამ სესიებიდანაც და ერთ-ერთი არჩევითი სესიისგან საქართველოდან ირჩევა რამოდენიმე დელეგატი, რომელსაც შემდეგ აგზავნის ევროპის ახალგაზრდული პარლამენტი საერთაშორისო სესიაზე, რომელიც წელიწადში ტარდება მაქსიმუმ 3-4 დღილას. ეგეც ძალიან ანუ მაქსიმუმი არის და შემდეგ იქ უკვე განხილული რეზოლუციები ნამდვილად იგზავნება უკვე ნახდა ევროპის პარლამენტში, რომელსაც განიხილავენ უკვე ნამდვილი დელეგატები. ამის შემდეგ რა ხდება? ამის შემდეგ ანუ რეზოლუციები იგზავნება და ბავშვებს უბრალოდ ანუ ეძლევა პლანარის სახის სერტიფიკატი, გამოცდილება თავისთავად. ანუ რა ვისაუბროთ იმაზე, დია და თაურიოს თამა ინტერესებს, ვისაუბროთ ეს რამაზე, მაგალითად იღებენ გარკვეულ ცოდნას ახალგაზრდები, იგზავნება გარკვეული პროექტები, თუმცა შემდეგ რა ხდება ამასთან დაკავშირებით, უბრალოდ სერტიფიკატებს იღებენ და შემდეგ კოი ვეღარ ვისაუბრებ იმასთან დაკავშირებით, რომ მაგალითად ის გარკვეული პროექტები რაც შეიმუშავეთ ან განხორციელებულან, მაგალითად საქართველოში თუ არის ესეთი პრეცედენტი ამზე შეგძლიათ რომ გვესაუბროთ? ანუ ეხლა გიხსნ როგორ არის რეზოლუციები რაც იგზავნება ევროპის პარლამენტში, იმას უკვე ცალკე განიხილავენ ნამდვილ ანუ დელეგატები, ხო? ხოლო აქ ევროპის ახალგაზრდულ პარლამენტში მონაწილეები დელეგატები ძირითადად აგროვებენ გამოცდილებას და შემდეგ შეუძლიათ ნებისმიერ სესიაზე წასვლა არამხოლოდ როგორც დელეგატად, არამედ როგორც ჟურნალისტებად ან თუნდაც ორგანიზატორებად და თუ დიდი ხნის განმავლობაში იასპარეზებენ ევროპის ახალგაზრდულ პარლამენტის სესიებზე, შემდეგ უკვე ეს ეხსნება თემის პოტენციალი რომ გაწევრიანდნენ ამ ორგანიზაციაში. ანუ გასაგებია, დია, მაინტერესებს ზოგადად რო ვისაუბროთ ამ თემასთან დაკავშირებით, მაგალითად არის პროექტი, ეს პროექტი გადაიგზავნა, მიიღეთ გამოცდილება. მე უფრო კონკრეტულად მაინტერესებს, ყოფილა თუ არა ამის პრეცედენტი, რომ მაგალითად ის პროექტი შემდეგ განხორციელებულა, თუ უბრალოდ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ გარკვეულ გამოცდილებას იღებენ ახალგაზრდები და ამის შემდეგ არაფერი არ ხდება? ანუ გაგცემთ ამაზე პასუხს, რომ დავაზუსტოთ, ანუ ჩვენ ისეთ თემებზე ვმუშაობთ, რეალურად ვერ განხორციელებთ მაგალითად ხშირად ანუ მუშაობთ ისეთ თემებზე, როგორიც არის საერთაშორისო ვაჭრობა, საზღვრების გამკაცრება. შესაბამისად, ეს პროექტი ვერ განხორციელდება თვითონ საქართველოს ევროპის პარლამენტის მიერ, მაგრამ სავარაუდოდ, როდესაც IS-ის შემდეგ რეზოლუციები იგზავნება თვითონ ევროპის პარლამენტში და ისინი განიხილონ იმას, შეიძლება შემდეგ რაღაცა სხვადასხვა ხლებს იყენებენ. და თუ მაინტერესებს ზოგადად საქართველოს მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, თუ გაქვთ შემუშავებული პროექტი? ძირითადად მაინც ორიენტირებული ვართ ხოლმე ევროპის ქვეყნების პრობლემებთან და ევროკავშირის წევრ ქ
ქვეყნების პრობლემებთან, მაგრამ თუ არის ხოლმე შესაძლებლობა, მე მაგალითად პირველ სესიას როდესაც დავესწარი, მახსოვს რომ ჩემი კომიტეტის პრობლემა იყო დაკავშირებული ევროპის და რუსეთის საზღვრებთან, მაგრამ ასევე იქ იყო ჩვენ კომიტეტში ჩართული ძალიან ბევრი საუბარი მიმდინარეობდა საქართველოს რა როლს ითამაშებდა ასეთ სახის კონფლიქტში და რამდენად მნიშვნელოვანი იყო საქართველოს პარტია. გასაგებია, დია, მაინტერესებს, როგორ ხდება ახალგაზრდების შერჩევა გარკვეულად თქვენს პარლამენტში, რომ მიიღონ მონაწილეობა? ჩვენ გვაქვს ჩვენი Facebook გვერდი, სადაც ყოველთვის იდება აპლიკაციები, რომლებსაც არჩევენ აფსებენ ახალგაზრდები და შემდეგ უკვე იბარებენ გასაუბრებაზე. გასაუბრებაზე მოწმდება როგორც თვითონაი საკითხების ცოდნა გლობალური, ასევე ინგლისური ენის ცოდნა და თუ აკმაყოფილებენ იმ კრიტერიუმებს, რაც არის ღირებული ჩვენთვის. აი კრიტერიუმებზეც როგორ გესაუბროთ, რა კრიტერიუმებით იღებთ ესე რა ვთქვა ახალგაზრდებს თქვენთან ადამიანებს? აი არ არის აუცილებელი ძალიან გამოძილი იყოს, იმიტომ რომ თვითონ ხელმძღვანელები იმდენად ეხმარებიან ბავშვებს იმ თემის გაგებაში, მაგალითად მე როდესაც მომიწია ეკონომიკის კომიტეტში მუშაობა, რეალურად ეკონომიკის ცოდნა არ მქონდა, მაგრამ ძალიან დამეხმარნენ ჩემი ხელმძღვანელები, გარკვეულიყავი იმ საკითხებში. უბრალოდ რაღაც უნდა აკმაყოფილებდე ინგლისურის ცოდნას, ზოგადი განათლება უნდა გქონდეს და შესაბამისად თუ წარმატებით უპასუხებ კითხვებს, მოხვდები პროექტში. ამ რა სახის კითხვები არის? ზოგად განათლებას გიმოწმე და რამდენად იცნობ თვითონ ევროპაში მიმდინარე პროცესებს. ანუ ამაინტერესებს უფრო კონკრეტულად რო გითხოთ, მაგალითად თქვენ ახართ დღეს აბიტურიენტი, მაგრამ არიან თუნდაც სტუდენტები თქვენთან ალბათ ორგანიზაციაში. ამასთან დაკავშირებით მაინტერესებს, გარკვეულწილად არის ბალანსი დაცული ამ კუთხით სტუდენტებს ხო გითხოს უსვამენ თუ ერთი და იგივე კრიტერიუმებით არჩევთ ესე რა ვთქვათ წარმომადგენლებს? ამას პასუხს ვერ გაგცემთ, მაგრამ ერთ რაღაცას გატყვით, რომდესაც ირჩევა დელეგაცია საერთაშორისო სესიისთვის, რეალურად ძალიან ხშირად უფრო დიდი წილი მოდის ხოლმე სკოლის მოსწავლეების, არა სტუდენტების. ანუ ამას არ აკვირდებიან სტუდენტია თუ მოსწავლეა, შეიძლება არ კონდეს დავუშვათ რაღაცა განსაკუთრებული ცოდნა ან ეკონომიკის ან სამართლის ან რაღაც, უბრალოდ იმდენად წარმოაჩინა შენი თავი და შესაძლებლობები, რომ რეალურად საკმაოდ კარგად გართო თავი ყველაფერს. გასაგებია, დათო, მაინტერესებს ძირთად რა თემებზე მუშაობთ, აი მაგალითად შეიკრიბეთ თათბირზე, რა თემებზე მიმდინარეობს საუბარი თქვენს თათბირებს? ანუ იყოფა ხოლმე სესიის განმავლობაში ყალიბდება რამოდენიმე სახის კომიტეტი, ეს თუნდაც არის ეკონომიკასთან დაკავშირებული კომიტეტი, არის ასევე ეწოდება საერთაშორისო ურთიერთობებთან დაკავშირებული კომიტეტი, რომელიც ძირთად განხილავს სასაზღვრო პრობლემებს ევროპის ქვეყნებისა და მათი ეწოდებული მოწინააღმდეგების, ასევე არის ხოლმე თქვათ ქალთა უფლებების დაცვის კომიტეტი, ჯანდაცვის კომიტეტი და იქ უკვე თქვათ გარკვეულ სესიაზე კონკრეტული ერთი თემატიკა მუშავდება ხოლმე თითოეული კომიტეტისთვის და კომიტეტში 2-3 დღის განმავლობაში მიდის ხოლმე ამაზე განხილვა, რომელიც ანუ თემები ხშირად. ანუ ზოგადად განათლების თემებზე მუშაობთ? დიახ, ყველანაირ თემებზე. ძირითადად რო გამოყოთ, მე მაინტერესებს თქვენ აბიტურიენტები ძანდების დღეს და განათლების თემებზე კონკრეტულად რაზე მუშაობთ დღეს თუნდაც საქართველოში შევისაუბროთ. ან თუნდაც ევროპაში და რის დანერგვას აპირებთ, ესე რომ ვთქვათ, მომავალში უკვე საქართველოში? ნამ ძირითადად პრობლემა თუ განეხილება ხოლმე ეგეთ თემატიკა, მაინც არის ორიენტირებული იმ თემასთან დაკავშირებით, რაც ეხება უფრო გლობალურ პრობლემას და პოლიტიკურ პრობლემებს. ამიტომაც თუ არის რამე განათლებასთან შეხება, ანუ როგორც განათლების რეფორმა, ესე არის არაფერი არ განეხილება ხოლმე, მაგრამ მაინც განათლების როლი ძალიან დიდი არის ჩვენ საკომიტეტო განხილვებში, იმიტომ რომ საბოლოოდ იმ კონსენსუსამდე მიდის ხოლმე კომიტეტი, რომ განათლება ძალიან დიდი პრობლემა და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი. აი, რა კუთხით არის პრობლემა ამაზე რომ ისაუბრო? Ну, განათლების ნაკლებობა არ მხოლოდ საქართველოში, არამედ ზოგადად გლობალურად ძირითადად არის ის პრობლემა, რომელიც შემდეგ საფუძვლად უდგას ნებისმიერ სახის კომპლექსს, რომელიც მიმდინარეობს დღემდე მსოფლიოში. ანუ ეს არის ალბათ ძალიან ისეთი ზოგადი აზრი, რომ თუ იქნება შესაძლებელი სახის განათლება, აქედან გამომდინარე ადამიანის აზროვნება იმდენად განათლებული იქნება, რომ ეს ასეთ კონფლიქტებს არიდება. ძალიან მაინტერესებს, ბათუმში კონკრეტულად რა სესიის ჩატარებას აპირებს თქვენი ორგანიზაცია? ევროპის ახალგაზრდული პარლამენტი ბათუმში უკვე მეორე დაატარებს სესიას, მაგრამ როგორც რეგიონალურ სესიას, ეს არის პირველი სესია ბათუმში. აქამდე შარშან 2014 წელს ნოემბერში ჩატარდა ბათუმში საერთაშორისო ფორუმი და ანუ ეს რეგიონალური სესია იქნება ისევ და ისევ დაკავშირებული ფუნქციონალური ზონის სესია არის, მაგრამ მაინც იქნება ძირითადად ორიენტირებული იმაზე, რომ ბათუმის ახალგაზრდობამ მიიღოს ევროპის ეს თანამედროვე დასავლური განათლება. ანუ ეს კონკრეტულად ქალაქი ბათუმი სწორედ ამიტომ არჩიეთ? არ მხოლოდ მაგიტომ, ანუ ზოგადად იმიტომ, რომ არის ბათუმი არის ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქალაქი და სწრაფად განვითარებადი ქალაქი საქართველოში, რომელსაც ესეთი გამოცდილებები, რომლის ახალგაზრდობასაც ძალიან გამოადგება. ძალიან კარგი. დია, მაინტერესებს ზოგადად კიდევ რას გეკმოთ სესიის ჩატარების დროს, რას შესთავაზეთ ახალგაზრდებს და რა იქნება მათთვის საინტერესო, ამზე როგორ საუბრობთ? დელეგატები მიყვავს როგორც თბილისიდან, ისე ბათუმიდან და ვცდილობ რომ მაქსიმალურად დასამახსოვრებელი გავხადოთ როგორც მათთვის, ვინც იქ
დაგხვდება ასე იმათვის, ვინც აქედან მიყვავს. ძალიან ბევრ გამოცდილებას და ძალიან საინტერესო თემებზე მუშაობას პირდებით ახალგაზრდებს და დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგად გაატარებენ იმ სამ დღეს. ყველანაირად ვცდილობთ, რომ ძალიან კარგად ორგანიზებული და მაღალი დონის სესია გამოგვივიდეს და რა ვიცი, ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ და იმედი მაქვს, რომ ასეც გამოვა. დიახ, და დათო, თქვენ დღეს გეძლევთ საშუალება იმის, რომ მიმართოთ ახალგაზრდებს, რატომ უნდა გაწევრიანდნენ თქვენს ორგანიზაციაში, რატომ უნდა მოვიდნენ კონკრეტულად თუნდაც აღნიშნული სესიის დროს. რას ეტყოდით ახალგაზრდებს, დათო თქვენ გადავიწყოთ. მე თამამად და თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ევროპის ახალგაზრდულ პარლამენტში შეძენილი მეგობრები და შეძენილი გამოსილებები მართლა ერთ-ერთი ყველაზე ბნელი მომენტები არის ჩემი დროის, ჩემი ცხოვრების და ყოველთვის, ანუ ცხოვრების განმავლობაში ყოველთვის გამახსენდება ეს ამდენი, ვთქვათ, ნამუშევარი, ამდენი გასნობილი მეგობარი და ამდენი მართლა ბევრად კარგად გატარებული დრო და თუნდაც ეს მუშაობის პერიოდი 3-4 თვის განმავლობაში, რომელიც სესიაზე მიმდინარეობს, ხოლმე იმდენად ინტენსიური არის და იმდენად საინტერესო არის, იმდენად ჩამწვევი, ესე ვთქვათ, რომ ტვინში ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იბეჭდება როგორც ძალიან პოზიტიურ მოგონებებად. ძალიან კარგი. დიახ, თქვენ რა სიტყვით? მე მახსოვს ჩემი პირველი სესიიდან, როდესაც დავბრუნდი სახლში, ესეთი შეგრძნება მქონდა, რომ საერთოდ რისთვის დავდივარ სკოლაში, როცა სამ დღეშია გამხელა გამოცდილება და ცოდნა მივიღე. თქვენ არასოდეს დავამოწყდება. მართლა ეგრე იყო, იმდენად დიდი გამოცდილება მივიღე მართლა და ყველა ახალგაზრდას მოუწოდებ, რომ ჩაერთოს, იმიტომ რომ ძალიან დიდ გამოცდილებას მიიღებს და ძალიან მაგარ ადამიანებს გაიცნობს და არასდროს არ დაავიწყდება ის სესიის დღეები, მთელი ცხოვრება დარწმუნებული. დიახ, ამავდროულად მაინტერესებს უახლოეს მომავალში კიდევ თუ გეგმავთ ანალოგიური სესიის განხორციელებას. დიახ, ბათუმის სესიის შემდეგ იგეგმება ზუგდიდის რეგიონალური სესია და ასევე საბედნიეროდ საქართველოს ხვდაწილად ის, რომ ძალიან მალე საერთაშორისო სესია სწორედ ჩვენ თბილისში უმასპინძლებს და ეს არის ძალიან დიდი გამარჯობა ჩვენი, იმიტომ რომ ესე იგი მართლა აკმაყოფილებს სტანდარტებს და მართლა ძალიან კარგად მუშაობს ევროპის პარლამენტი საქართველოში. ხომ არ დაამატებდით რამეს? ამ საერთაშორისო სესიაზე ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ეს ჩვენთვის არის ძალიან დიდი პრივილეგია, რომ ეს ხვდაწილად და ეს იქნება არა მხოლოდ ორგანიზატორებისთვის, არამედ ნებისმიერი იმ მონაწილესთვის, რომელიც ამ სესიაზე მიიღებს მონაწილეობას, უდიდესი გამოცდილება და მართლა დაუვიწყარი დღები იქნება ესენი, იმიტომ რომ ეს არის ევროპის ახალგაზრდული პარლამენტის მთელი ევროპის მასშტაბით ყველაზე დიდი მოვლენა ყოველწლიურად და საბედნიეროდ საქართველოს და თბილისის ეს ბედნიერება ხვდაწილად. ძალიან კარგი. გისურვებთ წარმატებებს და ალბათ თქვენ იცით მომავალში უფრო კარგი, ესე ვთქვათ, ღონისძიებები და აქტივობები განახორციელეთ. დიდი მადლობა. გარკვეულებს არვიზიას და უსმენთ რადიო სტარფემს. ეს არის გადაცემა ახალგაზრდული აქცენტები. გვიყურეთ ყოველ შაბათს 21 საათზე. გადაცემა ახალგაზრდული აქცენტები, ეს თქვენი გადაცემაა. მომავალში ხვდებით.